მოგესალმებით მეგობრებო. ამ ვიდეოში მინდა გასწავლოთ პატარა ტრიუკი Corel-ში, როგორ გავაკეთოთ პეიჯზე, სერტიფიკატზე, ქარტზე, საშვზე და მსგავს ერთ კონკრეტულ დიზაინზე სხვადასხვა სახელები, გვარები ან წარწერები, ისე რომ არ დაგვჭირდეს წვალება 100, 200 ან 1000 სახელის შესაცვლელად. პირველ რიგში ვიხსნით Excel-ის ფაილს და შეგვყავს ეს სახელები და გვარები. მე პეიჯი გადავწყვიტე, რომ მეჩვენებინა ნიმუშად, ამიტომ სახელები და გვარები ჩამოვწერე ესე რენდომად. ასევე შეგვიძლია მაგალითად პროფესია თუ გვინდა რომ მივუთითოთ პეიჯზე. ეგეც შევიყვანოთ, მაგრამ ამ ეტაპზე მარტივად რომ გავაკეთოთ ეს ყველაფერი, მხოლოდ სახელებით და გვარებით შემოვიფარგლები. აუცილებლად არ დაგვავიწყდეს, ისე უნდა დავასეივოთ, რომ აი აუცილებელია რომ შენახვის დროს არ შეგვეშალოს ფორმატი და არ ვასეივებთ სტანდარტულ Excel-ის ფორმატით, არამედ CSV დელიმიტით. აი ამ ფორმატში ვასეივებთ აუცილებლად. ახლა რაც შეეხება ქმედებებს თვითონ Corel-ში, რას ვაკეთებთ პირველ რიგში? ეს პეიჯი იყოს თუ მოდი ეს აი ამ პეიჯზე ვიმუშაოთ. შევდივართ ფაილში და print merge ამ ღილაკს ვაჭერთ. აქ სახელს დავარქმევთ, ნებისმიერ სახელს. ეს როდესაც გადანომრვა გვინდა, ამას მერე ცალკე გავაკეთებ პატარა ვიდეოს. ნებისმიერ სახელს დავარქმევთ, ვნიშნავთ, რომ ტექსტია და აუცილებლად შემოვიტანთ ამ ჩვენს ფაილს. Excel-ის ფაილს და აი, ხედავთ, ორი სხვადასხვა გრაფა მოგვცა, სადაც სახელი ცალკეა, გვარი ცალკე. ესეთ პატარა ფანჯარას ამოგვიგდებს. ავიღებთ პარაგრაფს. აუცილებელია, რომ ტექსტი იყოს პარაგრაფი და არა ჩვეულებრივი ერთი კლიკით ტექსტის ჩასმა. იმისთვის, რომ ჩარჩოები შევინარჩუნოთ. როგორც გახსოვთ, Excel-ში თავიდან ორი გრაფა გვქონდა სახელისთვის და გვარისთვის, ამიტომ აქაც ჩემს პატარა ფანჯარაში ორი გრაფა მაქვს, პეიჯი და გვარი აწერია აქ ჩემს მშვენიერებასაც გამოგიჩენთ ყოველი შემთხვევისთვის. კარგია, რომ ამ ფორმულებზე შეგვიძლია შეცვლა როგორც ფონტის, ისევე ფერის და საერთოდ ყველაფრის, ან ზომის შეგვიძლია გავცენტროთ ან არ გავცენტროთ. როგორც ჩვეულებრივ ტექსტს მოვექცეოდით, შეგვიძლია ისე მოვექცეთ ამ ფორმულებს და შემდგომ ყველა პეიჯზე ერთნაირად განთავსდება. აი, ასე. სულ სხვადასხვა სახელები და გვარებია. მწვანე ფერი იმიტომ ვარჩიე, რომ მიყვარს. ბოლოს კი ესე PDF-ი გამოვიტანე, რომ კარგად შეხედოთ. ნამდვილად სულ ყველა სხვადასხვა გვარია..